მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტარო რაიდერის გაშლა ასეთ თემაზე. აგდებთ, მაგრამ არ მიდის. Რა გრძნობები ამოძრავებს მას თქვენს მიმართ? Რატომ არ ვერგთმობთ? Რატომ ვერგთმობს ამ ურთიერთობას? Რატომ არ მიდის? Საინტერესოა, ხო? ნახოთ აბა. Ჩვენ დავსვავთ 8 შეკითხვას. Da, și gata, și xilipa, ce avea chitho, ki devați, dar am atât și chitho pe. Dar o lata riz principit mușa ops. Fiind sa aici ce sa i-am dat sa ta urobit am video, smistui sa aris es video. Magram akve și gah se neptrom, es aris sa gearo gașla, dar verse cu pirde pitrom, velaze rezonir deba, an velaze și strul deba es informația. Tumca aris șansi, rom bevri situația se. Mie bevri situația mie s-a dat gos, rezonirte s-a setcat. Dar și video spolom de șeile, bara mi se informația ce am auzit, s-a dat și se ti rameut cu a romit țalian da gehmare bat, da țalian geniș nebat. Cam o iți eret dar o să fie romar cam o șe taia se ti tematuri, ca și lepi. Ce dau sau trvas, rvas și chitfas, pirveli și chitfa, pirveli și chitfa. Taros თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა, ეს არის ტრადიციული კითხვა. Პირველი შეკითხვა, ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები. Აი, აქვე ჩავეკითხები ამ გრძნობებთან დაკავშირებით. მისი ინტერესი. მისი სიყვარული თქვენს მიმართ. Და მესამე, რა არის ეს? Რა გრძნობა არის ეს? თავის გატანის მიზნით არის თქვენს ურთიერთობაში. Აი ეს ესეც მაინტერესებს, რატომაც არა თქვენს გაინტერესებს ალბათ. Ზოგი მამაკაცი თქვენ წარმოიდგინეთ თავის გატანის მიზნით არის ქალთან შეფარებული, ასე ვთქვათ, რომ აი ამ რთულ სიტუაციაში თავი გაიტანოს. იმდენად უნიათოა და დამოუკიდებლად ცხოვრება არ შეუძლია. Da, ოჯახის შექმნა ხო ზემეთია ლაპარაკი. მესამე, აბა ვნახოთ თქვენს გარეშე მისი მდგომარეობა. როგორი იქნება? აქვე შევეკითხები ფიზიკურად როგორი იქნება? როგორი იქნება უთქვენოდ და სულიერად როგორი იქნება სას? აი აქ მეოთხე. Რა მოგიტანათ ამ ადამიანმა თქვენს ცხოვრებაში? Როგორც ენერგეტიკული თვალსაზრისით, ასევე სულიერი თვალსაზრისით, ხომ? Ნახოთ აბა, რა მოგიტანათ ამ ადამიანმა თქვენს პირად ცხოვრებაში? Როგორი ენერგიები დაასო, ეს არის მეოთხე. მეხუთე. თქვენი და მისი ბიოენერგეტიკული თავსებადობა. Თქვენი და მისი ბიოენერგეტიკული თავსებადობა. მეხუთე. მეექვსე. Მენტალური თავსებადობა, მენტალურ დონეზე, ანუ სულიერ დონეზე. მენტალურ დონეზე. მეშვიდე. თქვენ ამ ურთიერთობაში. Აი, როგორ გრძნობთ თავს? Ven, am ურთიერთობაში. Da, merve, ეს არის bolo, merve, taros rceva, tkven twis, როგორ უნდა მოიქცეთ, თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. Პირველი, taros თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. Ვნახოთ აბა, როგორ გამოიყურება, taros თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. Შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლადარის პრინციპით. Ver შეკვირდებით რომ ყველაზე რეზონირდება თქვენ თვითონ მიხვდებით. Თქვენ თვითონვე მიხვდებით ვიზია საუბარი. Ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა. ეს ურთიერთობა რაღაცა იცით გაძლებაზეა. გაძლებაზე რაღაც დასასრულისკენ მიდის, დასასრულისკენ, აბა ნახოთ. Ai nahet, როგორ არის დროში გაწელილი, როგორ არის, აი საუკეთესო წლებს,
საუკეთესოც უთებს, საუკეთესო დღეებს კარგავთ აი ამ არაფრის მომცემ ურთიერთობაში. მეორე, მისი გრძნობები ნახოთ, ხა? მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მას უკვე განელებული აქვს ეს გრძნობები. Თქვენს თავაზობთ, კიდევ გაქვთ თქვენ შერჩენილი მის მიმართ გრძნობები, თქვენს თავაზობთ მე რაღაცა იქ გრძნობებს, სიყვარულს, მაგრამ იცით რა არის, ეხლა თქვენ რომ გიყვართ, მას ისე არ უყვარხართ, მისი გრძნობები ისეთი ინტენსივობით არ ჩანს, როგორც თქვენი. Თქვენს თავაზობთ რაღაცას გულს, სულს, მაგრამ ის ვიცი, ესე არის რაღაცნაირად დაფიქრებული პასიურ მდგომარეობაში. არ იცის, როგორ მოიქცეს. არ იცის. რაღაცა სტაგნაცია შეიმჩნევა ამ პიროვნებაზე, სტაგნაცია, უმოქმედობა. ყოველ მხრივ უმოქმედობა, როგორც აზრობრივად, ასევე ფიზიკურად. ესე იგი, მეორე, აბა მისი ინტერესი ვნახოთ აქვე, მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში. მისი ინტერესი აქ ჩანს. არის მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში, თითქოს ბავშვი ჩანს, რაღაც უფრო გაღრმავება ჩანს ამ ურთიერთობის. ინტერესი ასეთი აქვს. აბა სიყვარული, გრძნობები. თქვენ მოსწონხართ მას, როგორც ძლიერი ქალი. როგორც ძლიერი ქალბატონი, როგორც აი ოჯახის წინამძღოლი. გესმით? აი თქვენი ოჯახი იქნებოდა ისეთი, სადაც აი ქალია უფროსი, გესმით? უფროსი არის ქალი. და აი ამ მამაკაც მოსწონს აი ეს თქვენნაირი აი ეს ტიპაჟი. ესეთი ქალი ხართ თქვენ, ხელმძღვანელი ქალი. შემდეგ და აქ ჩანს, ესე იგი, აქ მესამე შეკითხვა. არის თუ არა ეს მისი, როიტყვენ, აი ჯიუტად თქვენს ცხოვრებაში ყოფნა, არის თუ არა მისი თავის გატანის მიზნით ყოფნა. კი ბატონო, შეიძლება ესეც არის. არ არის გამორიცხული, რომ თავის გატანის მიზნით იყოს, თავის გადარჩენის მიზნით იყოს ეს პიროვნება. არ არის გამორიცხული. მესამე, თქვენს გარეშე მისი მდგომარეობა. აბა ნახოთ. ფიზიკურად ჯერ ნახოთ ეს ძირითადი თქვენს გარეშე მისი მდგომარეობა, ზოგადად როგორ ხედავს. თქვენს გარეშე ეს ადამიანი არის უმოქმედო. ერთ ნაბიჯსაც ვერ გადადგამს, იცით? თქვენ ხართ მისთვის რაღაცა კატალიზატორი, რაღაცა აი მამოქმედებელი ძალა, რაღაცა მოძრაობაში მომყვანი ძალა. და ალბათ ამიტომაც აგირჩიათ თქვენ ამ პიროვნებამ. აქვე არის კიდევ დამატებითი შეკითხვები. თქვენს გარეშე მისი მდგომარეობა ფიზიკურად როგორ იქნება ფიზიკურად? ფიზიკურად იქნება განცდებში, ძალიან დააკლდებით, შეიძლება გალოთდეს კიდევაც, ან განარკომანდეს. მოკლედ ფიზიკურად საშიშ მდგომარეობაში, ძალიან მღელვარე მდგომარეობაში ჩავარდება, ძალიან. აბა ვნახოთ სულიერად იგივე, ფიზიკური და სულიერი მდგომარეობა მისი იქნება ძალიან ემოციური, ძალიან დეპრესიული. თქვენ თუ გინდათ, რომ ეს ადამიანი დაიღუპოს, მაშინ უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. ის იცით, რისით ოლფასია, რომ ნიჩაბზე დასვათ და გაისროლოთ. აი ძალიან ისე უხეშად, რო ვთქვა, უხეშად, და რომ მოიშოროთ ესე უხეშად თავიდან. თქვენ თუ არ გაინტერესებთ ამ პიროვნების მომავალი და მისი ყოფნა, კი ბატონო, მაშინ მოიქეცით მასე. გადააგდეთ. მაგრამ იცით რა, ძალიან ძნელია ასე გადაგდება, ასე ადვილი არ არის, როცა ადამიანი გეკედლება და როცა შველას გთხოვს. თავი შეიძლება სიტყვიერად არა, მაგრამ აი თავისი აი ამ მოკედლებით, თავისი ამისი ასეთი მოკედლებით, ის ნიშანია, ტოლფასია იმისი, რომ მას გადარჩენა უნდა.
იცით რა, აქ არის ახლა ერთი მომენტი, მთავარია ეს პიროვნება არ იყოს რამეზე დამოკიდებული, ან ალკოჰოლზე, ან ნარკოტიკებზე, ან რაღაცა წამალზე. ესმით, თუ ეს პიროვნება არის ჯამრთელი ფსიქიკის, ეს მამაკაცი თუ არის ჯამრთელი ფსიქიკის, მას არ უნდა გაუჭირდეს მარტო ცხოვრება, ცალკე ცხოვრება, ქალიდან გასვლა, არ უნდა გაუჭირდეს. მაგრამ თუ ეს პიროვნება არის უნიათო, თუ ეს პიროვნება არის წამალ დამოკიდებული, ალკოჰოლისტი, და ნარკომანი, მაშინ რა თქმა უნდა, ყველანაირად ეცდება, რომ თქვენი ცხოვრებიდან არ გავიდეს. ყველანაირად. ფანჯიდან რომ, კარებიდან რომ გააგდოთ, ფანჯიდან შემოვა. გესმით? იმიტომ რომ ეს ხედავს, ეს პიროვნება ხედავს თქვენში მხსნელს, გადამრჩენს. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? ეს არის მეხუთე. Ara, ara ერთი წამით, ეს არის მესამე. A, მესამეა ეს ხო. Ეხლა მეოთხე, აი ეს. Რა მოგიტანათ ამ ადამიანმა თქვენს პირად ცხოვრებაში? Როგორი ენერგეტიკით გავსებთ? Როგორი ენერგეტიკით გავსებთ? Იცით, იყო თქვენ ცხოვრებაში პერიოდები, როცა თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობდით თავს. Საერთოდ ზოგადად გიყვართ ეს პიროვნება. Თქვენ გიყვართ. Უბრალოდ ამ პიროვნების უნიათობა, ამ პიროვნების უმოქმედობა და თქვენს გინდათ, იცით რომ ხარში ამოგიდგეთ მამაკაცი და იყოს ის ერთგვარი საყრდენი ქალისთვის, ხო? ქალი არის ფიზიკურად სუსტი და არამარტო ფიზიკურად, კაცი არის წამყვანი ცხოვრებაში, ხო? ეხლა შეიცვალა სიტუაცია, რომ ქალს მიყავს პარადი, თორე ის ეს საერთოდ მამაკაცი არის ძლიერი სქესი. Ახლა ამ ბოლო დროს რომ დამკვიდრდა რაღაცა თანასწორობა და თანასწორუფლებიან, ეს არ არის ჩემო კარგო. ესეთი რაღაცა არ არსებობს, ეს არარეალურია. ქალცა და მამაკაც შორის თანასწორობა რანაირად შეიძლება მოხდეს, ჯერ მარტო იქიდან გამომდინარე, რომ ფიზიკურად უფრო ძლიერია მამაკაცი. Უფრო ძლიერია, ჯერ მარტო ესე წავიღოთ, ხო? ქალი არის უფრო სუსტი. Ეხლა თუ მამაკაცი უნიათოა და უსაქმურობისკენ აქვს მიდრეკილება, მაშინ ეს სხვა საქმეა. Ეს სხვა საქმეა, თუ ავადმყოფია, თუ ნარკომანი, ალკოჰოლისტი და ასე შემდეგ. Მოდით შემდეგ განვაგრძოთ, ესე იგი, მეოთხე, თქვენი იცით სულიერი მარტოობა და ფიზიკური მარტოობა ჩანს. თქვენ ამ პიროვნებამ თქვენს გვერდით არის, მაგრამ თქვენ მაინც მარტო გრძნობთ თავს მასთან. გესმით? Მარტო გრძნობთ თავს. Ის გვერდით არ გიდგათ. Ის როგორც ასეთი საყრდენი თქვენთვის არც არასოდეს არ ყოფილა და არც იქნება. ამის მერეც. Შემდეგ მეხუთე, ბიოენერგეტიკული სხვაობა. ნახოთ აბა როგორია ბიოენერგეტიკული სხვაობა თქვენსა და მას შორის. Არის სხვადასხვაობა თქვენ შორის, ძალიან ესეთი დიდი განსხვავება არის, თუმცა ორივე ხართ ერთ ხაზზე მენტალურად. Mentalurat ხართ ერთ ხაზზე. Ეს რო ვთქვა, რომ თქვენ უფრო განვითარებული ხართ და ის უფრო დაბალ დონეზე, ესეთი რაღაცა არ არის. Მოდით აბა. მეშვიდე. თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ უფრო ჩაღრმავებული ფიქრებში და უბრალოდ აკვირდებით ამ ურთიერთობას. Და ფიქრობთ, რა არის ეს? Რა ურთიერთობაში გავყავი თავი? Ეს რა ხდება? Მაგრამ საქმე იმაშია, ეს ყველაფერს რა ართულებს, იცით, რომ თქვენ ვერ აღწევთ თავს ამ ურთიერთობას. Არც ეს პიროვნება არ გადის თქვენგან. Არ გადის თქვენი ცხოვრებიდან, გესმით? Შეიძლება ითქვას, მთელი ცხოვრება გადაიშალა კონკრეტული ადამიანების. Ასე ისეთი შეგრძნება მოგდით, ითქოს პერსონალურად საუბრობ ადამიანთან. იმდენად რაღაცნაირი ცხოვრებისეული ინფორმაცია ამოვიდა. Და ესე იგი დაგვრჩა ჩვენ მეშვიდე. თქვენ ამ ურთიერთობაში მეშვიდე, აი ეს იყო. ეხლა მერვე ვნახოთ, მერვე ტაროს რჩევა. Ара, მეექვსე ჩანს აქ. მენტალური სხვაობა, დიდი არაფერი და ტაროს რჩევა. აი ჩემო კარგო, რა ხდება?
am urtiertobas, tkven miqavkhart ai gamopitvamde. Gamopitvamde miqavkhart, tkven agar tsiqvaruli agar gindat uke. Ai uke agaraperi agar gindat iseti daglili khart am urtiertobit. Iseti daglili. Gindat rom gaushvat es pirovneba tkveni tskhovrebidan. Magram is ar midis. Ai spirovneba rom tsasuliqo tkveni tskhovrebidan, kho tkven gaqt shansi rom სხვა უკეთესი ვარიანტი გამოგიჩნდეთ. გაქვთ თქვენს შანსი, მაგრამ არ მიდის ეს პიროვნება და ვერც გააგდებთ, ვერ გააგდებთ თქვენ. ვერ გააგდებთ. ეს ადამიანია. ცხოველსაც ვერ გააგდებს ადამიანი, როცა წლების მანძილზე მასთან ერთად ცხოვრობს. ესეც ძალიან ძალიან ძნელია მიჩვევა ისეთი რაღაცა და ამაგი. მითუმეტეს ადამიანს. ძალიან ძნელია. Ხო, აი ესეთი ტაროს რჩევა ესეთია, რომ ხედავთ ტარო, აი ასეთნაირად დეპრესიულად ხედავთ. დეპრესიულად ხედავთ, რომ თქვენ დაკარგული გაქვთ უკვე სიყვარული. ფაქტიურად სიყვარული დაკარგული გაქვთ ამ ურთიერთობაში. Და ეს ურთიერთობა არის უკვე ინერციით მოქმედებთ უკვე ორივე. ინერციით. ეს არის ამ პიროვნების მხრიდან თავის გატანა. Სხვა არაფერი. Და თქვენ კი მიჩვეული ხართ ამ პიროვნების მიმართ. Ტაროს რჩევა, ნახოთ, რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში. Კიდევ და კიდევ ამოვიდა. Აი აქ ესეთი ემოციური გარღვევა. Ძალიან ისეთი ემოციური გარღვევა ამოდის თქვენთვის ამ ურთიერთობაში. Თქვენ რაღაცა უნდა იღონოთ. ასე არ შეიძლება. დიდხანს ვერ გასტანთ ასე. Უბრალოდ გადაიწვევით. გამოიფიტებით. გამოიფიტებით. Ak energetikuli svaoba namdvilat chans ekhla akedan gamomdinaris energovampiria faktiurat am adamias tkvengan miaqs energia da am energiit ikvebeba ismit imitom mogezepat ase da imitom vergadis targadis tkveni tskhovrebidan shegnebulat motkhovnileba aqs amisi es rom gavides tkveni tskhovrebidan kho es galotdeba ganarkomandeba gaubedurdeba modit abai როგორ დამოიქცეთ თქვენი შემდეგი ნაბიჯები? თქვენი შემდეგი ნაბიჯები, ნახოთ აბა. თქვენი შემდეგი ნაბიჯები. თქვენ საზღვარგარეთ ხომ არაპირებთ წასვლას? საზღვარგარეთ წასვლა გიჩანთ, რაღაცა გზა ჩანს, გზა. გზა ჩანს, აი ეს იქნება თქვენთვის ხსნა. ეს იქნება თქვენთვის ხსნა, აი ეს რაღაცა შორი გზა. Და თქვენც გსნოვთ, რომ ერთადერთი გამოსავალი, ერთადერთი არის შორგზაზე წასვლა. Და აი ეს დაგაშორებთ თქვენ აი ამ პიროვნებასთან. Და თქვენ იმედიანად უყურებთ ამ გზას, სხვადასხვაშორის მინდა გითხრათ. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ჩემო კარგებო. Რაღაცა სასწაული ინფორმაცია მოვიდა. Ნამდვილი ცხოვრებათან ისე ჩახვეული, ისე თანმიმდევრული, თითქოს რაღაცა მოთხრობას კითხულობდი. Რომანს. Იმედგაცრუებული ადამიანის აი იმედგაცრუებულ ადამიანზე რაღაცა რომანს კითხულობდი, ესეთი შეგრძნება დამეუფლა. Მოდი დაბა ახლა ნახოთ ლენორმანს შევეკითხოთ. Მოკლედ, ძალიან ისე მოკლედ შევეკითხოთ. Ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ დროს აღარ დავკარგავ, ახლა ცალკე კიდევ ამ ლენორმანის გაშლით. Ნახოთ აბა, აგდებთ, მაგრამ არ მიდის, რა გრძნობები ამოძრავებს. Ნახოთ აბა. Ეხლა მე აქ დავსვავ ასეთ შეკითხვას თქვენთვის. Რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ თქვენ ამ პიროვნებას დააღწიოთ თავი. იცით, ამას რო ვამბობ, თან მეცუდება მე ის პიროვნება, იმიტომ რომ ეს პიროვნება, რომელიც ახლა გამოჩნდა ამ ინფორმაციაში, ხო არის უნიათო. თავისებურად უნიათობა მამაკაცისთვის ეს არის ნაკლი. რაღაც ფიზიკური არასრულფასოვნება მგონია მე, იმიტომ რომ მამაკაცი რატომ უნდა იყოს ქალზე დამოკიდებული? აი არ მესმის, თუ ის ჯანმრთელია. თუ ის ჯანმრთელია და მას ენერგია აქვს. აი არ მესმის რა. მოდით ნახოთ აბა, აგდებთ, მაგრამ არ მიდის, რა გრძნობები ამოძრავებს. ნახოთ აბა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა.
სავარაუდოდ თქვენ მართლა მოგიწევთ წასვლა და იქიდან მხოლოდ მესიჯობით შემოიფარგლება თქვენი ურთიერთობა. მესიჯობით. Რო ვთქვა რომ მართლა არ გიყვარდა რაღაც არ არის მართალი, თქვენ გიყვარდეს პიროვნება და იმიტომ არის მძიმე, ასე იმიტომ გიძნელდებათ თქვენ მისი გაშვება, თქვენი ცხოვრებით, ანუ გიყვართ, გრძნობები გაქვთ მის მიმართ, ძალიან ძნელია მესმის თქვენი, ძალიან ძნელი. Მოდით ნახოთ აბა, პიროვნების გარდა სხვა არავინ არ ჩანს თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ აბა, როგორი პირადი ცხოვრება გელოდებათ მომავალში? Ნახეთ ჩემო კარგო, არის პერსპექტივა რომ თქვენ ახალი პირადი ცხოვრება შექმნათ. Ჩვენ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ჩვენ თვითონ ვქმნით ხო ჩვენ ცხოვრებას, ესე არ არის? გარკვეულწილად ესეა, კი როგორ არა ამბობენ ბედისწერა დაწერილია ისა ესა, მაგრამ ჩვენც უნდა დავეხმაროთ ამ ბედისწერას, ხო? უნდა შევქმნათ ჩვენ თვითონ ჩვენი ცხოვრება. თქვენ გელოდებათ ძალიან ისეთი კარგი, მშვიდი პირადი ცხოვრება. Მოდით აბა ვნახოთ, კიდევ ერთ სალარკანს ამოვიღებ, რამდენად დაადასტურებს ეს? Რამდენად დაადასტურებს ეს? Აი, რაც შეეხება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენ გიჩანთ აი ესეთი გზა. თქვენი გზები გაიყრება. თქვენი გზები გაიყრება და თქვენი პირადი ცხოვრებისთვის კი თქვენ ცხოვრებაში ამოდის მართლა ძალიან კარგი ადამიანი, რომელსაც გაიცნობთ და აი ეს ადამიანი თქვენ მოგიტანთ ბედნიერებას, სული სიმშვიდეს, რაც შეეხება ამ ძველ პარტნიორს, მასთან გზების გაყრა ჩანს. Გზების გაყრა, რაც გარდაუვალია. გზების გაყრა და ინახეთ აქვე ჩანს ახალი ბედნიერი ამბავი, ბედნიერი მომავალი, რომელიც უკვე ჩანს აქვე თქვენთვის. აი აქ ხედავთ ალბათ ხო? ეს არის სიმბოლო ახალი ამბის, რაღაც ახალი რაღაცის დაწყების. საერთოდ როცა რაღაცა მთავრდება, იქვე იწყება ახალიც, ხო? ეს აქსიომაა. Კარგი, ჩემო კარგებო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ტაროსი, ასეთ თემაზე გავშალეთ. აგდებთ, მაგრამ არ მიდის. მისი გრძნობები, მისი ფიქრები, რა გრძნობები ამოძრავებს და ასე შემდეგ. გაიშალა ტარო რაიდერი და ნაწილობრივ ლენორმანი. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და ზოგადად ტაროს სამყაროს წარმატებისთვის და თქვენთვისაც, თქვენთვის აუცილებელია ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ მადლიერების გამოხატვა და არა მარტო ამ შემთხვევაში, საერთოდ ზოგადად რაღაცას რომ მიიღებთ, ხო, ინფორმაცია იქნება თუ მატერიალური რაღაც ნივთი იქნება თუ რომ მადლიერება აუცილებლად უნდა გამოხატოთ. Თუნდაც სამყაროდან ღვთის ღმერთისგან რაღაცა ბოძებული საჩუქარი იქნება თუ რაც იქნება, ყოველთვის მადლობა უნდა გამოხატოთ სამყაროს მიმართ, ღმერთის მიმართ, რომ ერთი გაგიორმაგდეთ. გაგიორმაგდეთ აი საჩუქარი, ის წარმატება, ის ხელფასი თუნდაც, ის დაწინაურება თუნდაც და ასე შემდეგ. ესვით, ეს ყველაფერი, ეს წარმატება, ეს სიკეთე, ჩათვალეთ, ეს არის ღვთის მადლი. ღვთის მადლი, ჩემო კარგებო, და ეს უნდა დაინახოთ და უნდა გამოხატოთ ყოველთვის მადლიერება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ჩვენი დღევანდელი ეს თემატური გაშლა ტაროსი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ესეთი გაშლები და ესეთი პროგნოზები. აგრეთვე შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ ვაიბერში, ვოტსაპში, მესენჯერში, რომელიც გაწყობთ, რომელიც გაგეხარდებათ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას ინდივიდუალურად. აი იმ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული და გაფრთხილებული ამავე დროს. პერსონალურად ტაროს გაშლა არის ფასიანი. დანარჩენ ინფორმაციაზე უკვე პირადად გაგცემთ პასუხს.
Ახლა კი დაგემშვიდობებით, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება პირად ცხოვრებაში და კარიერული წარმატება და ფინანსებში და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.